ეტაპი რეპორტაჟ ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩისა საბურთკრების დინამო თბილისის დინამოსთან ორივე შეხვედრა მოიგო 2-0 ზაგრებში და 1-0 თბილისში 20-ის ჩემპიონი დასაწყისი არ გვექნება როგორც ნახეთ 1 კვირის წინ და აბა წავიდა საბურთალო მატჩი დაიწყო საჭირო ლაკვეხელიანის ბოლონდე იბძვის არქვა ბუკი და კარგი შანსი კონტრიერიშის აბა ნახოთ გეგა დიასამიძე მივიწევს წინ დიასამიძე თავის თავზე აიღებს ალბათ თამაშს დარტყა პირველი ზუსტი დარტყა ჯერჯერობით ვერ ყოვლობენ კარგი იყო ართმევაზე ნიკა მალი ნუ ვეღარ მოახერხა შეტევის გაგრძელება ბუკი დაიკარგა საკიფათო სიტუაცია შეიცვალა მიმართულება შეტევის დარტყა კარის მიმართულებით არაფერი საკიფათო ანტონ არ გამოუვიდა პასი მაგრამ სტეპიანისეუ და ხორვატები აბა ვაგნერ გონსალვესი კარგი პასი საჯარიმოშია გეგადიასამიძე კარგი პაუზა აბა ნახოთ როგორ გამიტარდება შეტევა კარგი პასი და არ ხო ეს ტერფეტრიანი ჯარიმა არ არის თავისუფალია პლანგი შეიძლება ჩაწოდება უახლოვდებიან ხორვატები ჩვენ საჯარიმოს დარტმაც მოახერხეს მაგრამ პრაქტიკულად თელი გუნდით საბურთალოს შეტევების დროს საკუთარ ნახევარზეა არ უკადრისობენ ამას ნამდვილად ორი მაძილიდან დაარტყა გეგადიასამი საჯარიმოსკენ გამოაქცველებს ალთუნაშვილი ბურთს ვერ მიწვდა გავრანოვიჩი კარგად თამაშობს გავრანოვიჩი ვერ ართმევენ ბურთს ჯერჯერობით თელი მოედანი გაიარა და გადავრჩი ალთუნაშვილი ფლანგზე ლაკვეხელიანი კარგი პასი როლოვიჩი დარტყმა და რაბურთი გამოაძრო ხორვატიშმა ბურთი ლაბურთი მიხმარება ჭირდება იქვეა ვაგნერ გონსალვესი თავის თავზე აიღო თამაში ჩაწოდება კუთხურია კარგი 0-0 ამოძრავდნენ მარგველაშვილი ბოლო მომენტში მოახერხა და ისევ ზაგრებელთა იერში ძალიან მოუმატეს ტემპს ხორვატებმა კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოში და დაიხსნა ანგარიში სამწუხაროდ აქ უკვე ვეღარ დაუს ძალიან სამწუხაროა ნუ ერთი ნაბიჯი წინ წავიდა ნიკა მალიდან დაგსაჯეს აქ ეტყობოდა უკვე რომ წნეხი ძალიან გაზარდეს ხორვატებმა მაგრამ ამით არაფერი დასრულებულა საბურთალომ უნდა მოუმატოს უნდა გარისკოს სხვაგზა მიმართულებით წავიდა მაშინვე პასი მაგრამ დაასრულა ცველებმა საქართველოს წინა სეზონის საუკეთესო ბომბარდირს არიყო აქ ჯარიმა ბურთი ჩვენია გაბედავა გონსალვესი მოახლოვდება საჯარიმოს ვაგნერ გონსალვესი პასი მალიზე დაბალი გადაცემა კოხრეიძის დარტყმა ვერ გააძლო 90 წუთის ამოწურვამდე მარცხდებით სამწუხაროდ იყო რო აქ პენალტი? ნუ ფეხზე კონტაქტი იყო, მაგრამ შეიძლება ბურთზეც ითამაშა მანამდე. აი აქედან გამოჩდება. კარგად. მე მგონი შეიძლება ვერა გამოიწდო დარტყის მიმართულება, მაგრამ მაინც შეაგდო პეტკოვიჩმა 0-2 დამძიმდა საბურთალოს მდგომარეობა. დარჩენილ დროში ამოკაჩვა ამ ორ ბურთიკების დინამო მოუმატა. ოუმა როგორც კი მოუმატეს პრობლემები მაშინვე გაჩნდა და თან როგორც ჩანს ეს ტაქტიკაც იყო აბა ეს შეტევა თუ გამოვიდა არის შანსი არ გავიდა ეს პასი. ეს ლივაკიში ბურთი არ ჩაიქოლა კიდევ ერთხელ თქვა. მეორე ნახევარში ზაგრების დინამომ უკვე აჩვენა თავის შეზღუდვა.